Ռոդիկի պատրոն Ալեքսանդր Ստիտինագոբոմ դերադարող հաշվողությանությունից ասպենտրովս իմ դեպիա արքսկալուծեր ֆորմատը ավելի աբսոլյուտ թավիսուփալի կետով ասուցիչների միշե իմ դեպիա ես ուրո դեմոկրատիոլի ցիկլեմա թամամից դրեւանդելի պրոցեսերը որոնց միջնարը սոփրոշի ամիս საშუალებასაც ვაძლევს და უფლებასაც და მეთუმეტეს ორი პროფესიონალი რომელიც ჩემ ხელ მარჯვნივ ზის ამის კარგ საშუალებას მოგცემს. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მოგზანებისთვის და გადავიდეთ პრეზიდენტის საქმეს. სალამსაც ვიტყვი უბრალოდ რომ მოგესალმებით, მე ვქვია ალექსი. ალექსი პეტრიაშვილი გახლავართ. Ძალიან სასიამოვნოა და სასიხარულოა აქ ყოფნა თავისუფალ უნივერსიტეტში. მე თავისუფალი დემოკრატების წევრი ვარ, ასე რომ თავისუფალი რეჟიმი კითხვას უწევს ჩემთვის აბსოლუტურად მისაღებია, მით უმეტეს, როდესაც დემოკრატიულია. ამიტომ მოგესალმებით კიდევ ერთხელ და მოგასწრო და მე მზადა ვარ ძალიან ცოცხალი კითხვა-პასუხის რეჟიმისთვის. მოგესალმებით, აქ ვარ ჩემი სტუდენტები არიან, მოგაკვირდება ვარ. მეოთხე კურს ვასწავლი. ბატონ გოგის როგორც დაავადების დღეს. საჩუქარი ვერ ვიქნება რომ მინისტრი მოვიყვანე. ლუიჩი მოი პადანაჩე ეტა ტე. ალექსი გიგუკა პეტრიაშვილი არის კარიერული დიპლომატი, ჩვენ დავეწყეთ დაახლოებით ერთ პერიოდში. და ის მუშაობდა სახელმწიფო კანცელარიაში საგარეო ურთიერთობების განყოფილებაში თავიდან, შემდეგ საგარეოში მუშაობდით ერთად. მუშაობდა ავსტრიაში, ამერიკის შეერთებულ შტატებში, მაღალ დიპლომატიურ თანამდებობებზე, სანამ დიდ პოლიტიკაში სწავლობდა. შემდეგ ის შეუერთდა თავისუფალ დემოკრატებს, ირაკლიო სანას პარტიას და შემდეგ ხელისუფლების მიღების შემდეგ დანიშნა ევროპული ინტეგრაციის მინისტრად. რაც მინდა თქვათ, ალბათ ის იქნება, რომ მას ვინმეს სამეთზე შევეკითხა განსაკუთრებით, რა თქმა უნდა, სხვა შეკითხვებით შეიძლება. იმიტომ ეს კონტექსტი ყველაზე უფრო მათ გაიარეს ძირითადად ვინდება ეს პერიპეტიები, ჩვენი ევროპული ინტეგრაციის ეპოქია თავიდან ბოლომდე საერთაშორისო ორგანიზაციები ასევე ძალიან კარგი კომპლიმენტია სტუდენტების. უბნებავთ და შეგიძლიათ დავიწყოთ პატარა მიმოხილვით და შემდეგ შევწყვეტ. ერთ პატარა დაზუსტებას გავაკეთებ, ვიდრემდე დიდ პოლიტიკაში გადავიდოდი 4 წელიწად ნახევარი თურქმენეთსა და ავღანეთში მომწია მუშაობა და შესაბამისად თუ მიმართულებითაც კასპიის ზღვა ავღანეთი და საერთაშორისო უსაფრთხოება მივიჯერებთ, დიდი სიამოვნებით ვსაზღვრავ ჩემი კომპეტენციის და ცოდნის ფარგლებში გავცემ პასუხი თქვენს კითხვებს. 2-4 წუთით მოგახსენებთ. პირველი და უმთავრესი, რა თქმა უნდა, ეს არის რომ საქართველოს კურსი, როგორც ხედავთ, და მთავრობის კურსი არის უცვლელი და პრიორიტეტები არის უცვლელი. ეს არის საქართველოს ევროკავშირსა და ნატოში ინტეგრაცია. ალბათ კიდევ ბევრი მნიშვნელოვანი წარმატების ერთად აღნიშნა მოგვიწევს და იმისათვის, რომ საბოლოოდ დარწმუნდეს ყველა, რომ ეს ასეა. მაგრამ პირველი ასეთი დიდი წარმატება იყო ვილნიუსში, როდესაც საქართველომ მოახდინა ასოცირების შეთანხმების და მასთან ერთად თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმების პარაფირება. პარაფირება, საქმე უნდა იცით, მე რომ მოყვება ხელმოწერა, სავარაუდოდ დაგეგმილია, რომ ეს მოხდება სექტემბერში. შესაძლოა, არ მინდა მოვლენებს წინ გავასწრო, მაგრამ გამომდინარე იქიდან, თუ როგორი დინამიკით ვითარდება რეგიონში მოვლენები, შესაძლოა კიდევ უფრო მეტად დაჩქარდეს. თუმცა მე ვთვლი, რომ სექტემბერის არის ის ვადა, რომ ჩვენ ერთად ვიზერდებით კიდევ მნიშვნელოვანი წინ გადადგმული ნაბიჯი. სექტემბერში ასევე არის დაგეგმილი ნატოს სამიტი ბრიტანეთში, სადაც ჩვენ დიდი იმედი გვაქვს, რომ
პროგრესი, რომელიც და ფიქსირა საქართველოს დემოკრატიული განვითარების და საერთაშორისო უსაფრთხოების ოპერაციებში მონაწილეობით და კონტრიბუციით შესაბამისად ადეკვატურად იქნება ასახული ნატოს გადაწყვეტილებებში. Ერთი რაც ყველაზე მთავარი ახსენე მინდა მითხრათ, რომ მოლაპარაკებები ასოცირების შეთანხმებაზე მიდიოდა საკმაოდ სრულად. Მოლაპარაკებები ასეთ მნიშვნელობის დოკუმენტზე ყოველთვის რთულია, მაგრამ იმპლემენტაცია და მათი რეალობაში წარმოთარგმნა კიდევ უფრო ძნელი იქნება, მაგრამ ეს აუცილებელია, გასაკეთებელია არა მხოლოდ ევროკავშირში ინტეგრაციისთვის და არა მხოლოდ და არა იმისთვის უმთავრესად, რომ ვიღაცას მოვაწონოთ თავი, არამედ პირველ რიგში ჩვენთვის, ჩვენი ქვეყნისთვის, რათა ქვეყნის მოდერნიზაცია წარმატებით გაგრძელდეს, განხორციელდეს და ის რეფორმები, რომელიც მიმდინარეობდა და მიმდინარეობს, იყოს შეუქცეული მართლაც და ქვეყნის ისეთ დონეზე აყვანას ემსახურებოდეს, რომ ყველა კითხვის ნიშანი, რომელიც ჯერ კიდევ არსებობს, მეთმოთ და ხოლო კაცმირმა მოლაპარაკებებში ეს კითხვის ნიშნები არსებობს, იმასთან დაკავშირებით უნდა იყოს თუ არა საქართველო ევროკავშირის წევრი, უნდა მოიხსნას მაქსიმალურად და დარჩეს მხოლოდ პოლიტიკური გადაწყვეტილება მისაღები. ასეთივე ინტენსივობით მიმდინარეობს მუშაობა ნატოს მიმართულებითაც, რაოდენ გასაკვირის არ უნდა იყოს და პარადოქსულის, მაგრამ ნატოსთვის დღეს რეალურად უფრო მზად ვართ გასაწევრიანებლად, თუმცა ამას სჭირდება კიდევ უფრო სერიოზული პოლიტიკური გადაწყვეტილების მიღება, გამომდინარე იქიდან, რომ საქართველოს ტერიტორიები ოკუპირებულია, საქართველოს ტერიტორიების 20% უკავია საოკუპაციო ჯარებს. შესაბამისად ეს წარმოადგენს გარკვეულ დაბრკოლებას საბოლოო გადაწყვეტილების მიღებისთვის ჩვენი ნატოელი პარტნიორებისთვის, მაგრამ ამავე დროს ჩვენს მიერ დემონსტრირებული პროგრესი დემოკრატიული განვითარების კუთხით, ორი უკანასკნელი არჩევნები პირველად საქართველოს ისტორიაში ხელისუფლების გადაცემა მშვიდობიანი გზით არის იმდენად მნიშვნელოვანი წინ გადადგმული ნაბიჯი, რომ სკეპტიკოსების რიცხვი ნატოშიც და ევროკავშირშიც უფრო და უფრო კლებულობს. რჩება, მაგრამ კლებულობს ნამდვილად, რა უნდა ყველაფერი გავაკეთოთ, რომ ან მინიმუმამდე დავიდეს, ან პირიქით უფრო მეტიც იყოს ერთსულოვნება გადაწყვეტილებაში, რომელიც ეხება საქართველოს ნატოსა და ევროკავშირში გაწევრიანებას. ევროპა იყო ჩვენი დიდი წინაპრების ოცნება და მთავარი სამიზნე, რომ საქართველო გამხდარიყო ევროპული ოჯახის წევრი, ძალიან ბევრი გაკეთდა საქართველოს დამოუკიდებლობის დღიდან მოპოვებიდან დღემდე და ყველამ შეიტანა ამაში წვლილი, ყველა სამაგი არის ამ მიმართულებით, რა თქმა უნდა, და ეს ყველა სამაგი და წარმატება და გამარჯვებაა ყველა ის ზეიმი, რომელიც ვენუში იყო თუ მომავალში იქნება. აქ დავსვამ წერტილს, რათა უფრო ცოცხალ რეჟიმში გადავიდეს დიალოგის და მზად ვარ თქვენი შეკითხვებისთვის. გიორგი ლომიტაშვილი, თბილისის თავისუფალი უნივერსიტეტის პროფესორი. თქვენ აქ ილაპარაკეთ, რომ სექტემბერს უნდა მოხდეს სავარაუდო თერმოდინამიკა. ამ პერიოდის განმავლობაში იქნება სავარაუდო საფრთხეები ჩვენ ჩრდილოელი მეზობლისგან. როგორ ვფიქრობთ, საიდან მომდინარეობს იგი საფრთხე რა არის და დასაკეთებს თავმოყრით, რომ ეს საფრთხეები შემცირდეს? შეგვიძლიათ კითხები თუ კითხვათ, ჯერჯერობით დავისწროთ პასუხი. საფრთხეები აბსოლუტურად სწორად დანებთ. მოვლენების განვითარებიდან გამომდინარე ნათელია, რომ რუსეთი ყველაფერს გააკეთებს იმისათვის, რომ არ დაუშვას აღმოსავლეთ პარტნიორობის წარმატება, არ დაუშვას აღმოსავლეთ ევროპის, აღმოსავლეთის მიმართულებით ევროპის გაფართოება.
და ის ტერმინი, რომელიც მათ აქვს დამკვიდრებული, ახლო საზღვარგარეთი და მათი ესე ვთქვათ გავლენის სფერო დარჩეს მათ გავლენის ქვეშ. Რეალურად საქართველო დაამტკიცა, რომ საქართველოს მოსახლეობის უდიდესმა ნაწილმა დაამტკიცა, რომ საქართველოს სურს სხვა ორბიტაში, სხვა დემოკრატიული თავისუფალი საზოგადოების და თანამეგობრობის ნაწილი გახდეს, რაც ბუნებრივია იწვევს აღიზიანებას და მათი მხრიდან შესაბამის რეაგირებას. ასეთივე სურვილი აქვს უკრაინის მოსახლეობის დიდ ნაწილს, არა 80%, როგორც არის ჩვენთან, მაგრამ საკმაოდ დიდ ნაწილს. Იქ უფრო რთულად არის საქმე, ისევე როგორც მოლდოვაში, ვინაიდან ზეწოლის ბერკეტები მათთან მიმართებაში არის უფრო მეტი რეალური, იმიტომ რომ ეს არის ცივი ზამთარი, ეს არის მოუგვარებელი კონფლიქტი, ეს არის გასაღების ბაზარი რუსეთში და რა თქმა უნდა ფინანსური პრობლემები, რომელიც აქვს მაგალითად უკრაინას, პოლიტიკური, შიდა პოლიტიკური ბალანსი ძალთა, რომელიც აქვს მოლდოვას, მიუხედავად იმისა, რომ მოლდოვას აქვს ხელისუფლებაში დღეს ძალიან პროევროპულად განწყობილი და მოაზროვნე ხელმძღვანელობა და ძალები, კომუნისტური პარტია საკმაოდ ძლიერია, კვლევების მიხედვით თუ ავადობ საკმაოდ შემაშფოთებელია, ყოველთვის გეტყვით, რომ უსწრებს კიდეც არჩევნების ჩატარების შემთხვევაში. ამისათვის ევროკავშირი დგავს კონკრეტულ ნაბიჯებს, რაც მხოლოდ და მხოლოდ მისასალმებელია, უვიზო მიმოსვლის თაობაზე მიიღეს გადაწყვეტილება და მოიხსნა შეზღუდები და კვოტირება მოლდოვური პროდუქციისთვის ევროკავშირის ბაზარზე, ძირითადად ღვინოზეა საუბარი. ეს პირველი კმედიტი ნაბიჯებია, მინდა გითხრათ, რომელიც ბოლო წლების განმავლობაში ჩვენ ვიხილეთ ევროკავშირის მხრიდან. უკრაინასთან მიმართებაში იყო მრავალმხრივი, ძელვადიანი, მრავალწახნაგოვანი მოლაპარაკებები და ბევრი თემა იყო წინაპლანზე წამოსული. მე ვთვლი, რომ გარკვეული გადაჭარბებული მოლოდინების შედეგის მიღებიდან ჰქონდა უკრაინის ხელისუფლებას გარკვეული დაგვიანებული რეაქციები ჰქონდა ევროკავშირს და განსაკუთრებით რადიკალური ზომებით მოქმედებს, რა თქმა უნდა, რუსეთი, რომელიც პირდაპირ ითხოვს მილიარდიანი ვალის დაფარვას, ითხოვს გაზის გადასახადის დაუყოვნებლივ გადახდას და იმუქრება უკრაინისთვის რუსული ბაზრის ჩაკეტით, რაც, რა თქმა უნდა, გაცილებით უფრო მძიმეა ვიდრე მოლდოვისთვის. მოლდოვის ეკონომიკა და წარმოება არ არის ამბენად ასეთი მასშტაბის, როგორიც არის უკრაინის, და მათ გარდაცხობა ევროპულ სტანდარტებზე ძალიან სერიოზულ თანხებთან, შრომასთან და დროსთან არის დაკავშირებული. საქართველოსთან მიმართებაში ამ თვეების განმავლობაში, მაისიდან მოყოლებული, არის ტესტი, ესე ვთქვათ, საქართველოს ხელისუფლების, როდესაც დღესაც კი გრძელდება საოკუპაციო ხაზის გავლება ჩვენი ქვეყნის ტერიტორიაზე. ეს აზიანებს, დარტყმას აყენებს თითოეულ ჩვენს მოქალაქეს, იმ რეგიონში მცხოვრებს და ტკივილს, რა თქმა უნდა. ეს არის ჩვენი ტერიტორიების მიტაცება საქართველოს ხელისუფლებამ, რაც გააკეთა. ეს არის საერთაშორისო თანამეგობრობის მობილიზება მაქსიმალური და ყოველდღიურად ჩვენ ვხედავთ, რომ როგორც ნატო, ისე ევროკავშირი, ისე უთო ხელმძღვანელობა და ასე სხვა პარტნიორი სახელმწიფოები, ამერიკის შეერთებული შტატები და ასე შემდეგ, აკეთებენ კონკრეტულ განცხადებებს და ახდენენ რეაგირებას. ეს არა მხოლოდ განცხადებებია, არამედ ეს არის ორმხრივ დიპლომატიურ მოლაპარაკებებშიც მუდმივად ეხმება საკითხი საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის, დეოკუპაციის და არაღიარების პოლიტიკის გატარების შესახებ. და 2008 წლის, რა თქმა უნდა, ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმების
შესრულების აუცილებლობას. Რუსეთი განაგრძობს ამ პროვოკაციულ ქმედებებს, რომელსაც მეთვლი, რომ რაოდენიმეც არ უნდა იყოს, უნდა მაქსიმალური სიმტკიცით და საქმიანი მიდგომით შევხედოთ, ვინაიდან ესკალაცია რეგიონში გამოიწვევს არამხოლოდ საქართველოს დაზიანებას, არამედ იმ სიმშვიდის განცდის ასევე ისევ გაქრობას, რომელიც დღეს აქვს გარკვეულწილად ევროპელებს. არავის არ აწყობს დამატებით ხელახლა პირველ რიგში ჩვენ. ხელახლა რეგიონში ვითარების ესკალაცია და ორ ქვეყანას შორის ურთიერთობების, ისედაც თემე ურთიერთობების კიდევ უფრო მეტად დაძაბვა. ჩემი აზრით, კიდევ ერთი სახიფათო მიმართულება, რომელიც არის, ეს არის შესაძლო ტერორისტების, შესაძლო ჰიპოთეტურად საუბრობ, ტერორისტული აქტების განხორციელების შემთხვევაში რუსეთის ტერიტორიაზე, მათი მოძიების მცდელობა საქართველოში, მეისრეების მოძებნა და ისრები საქართველოსკენ გამოტანა. ასევე შესაძლებელია ისევ ემბარგო ქართულ პროდუქციაზე, თუმცა მათთვის ძალიან ცალსახაა, რომ ეს დღეს ვეღარ იქნება საქართველოს ეკონომიკისთვის მომაკვდინებელი. განსხვავება არის ძალიან სერიოზული 2006-სა და 2013 წელს შორის, ვინაიდან დივერსიფიკაცია ხდება მუდმივად. წელს საქართველოს ქართული ღვინის პროდუქციის ძალიან სერიოზული ექსპორტში ზრდა მოხდა, ამიტომ მხოლოდ მეოთხედი უკავია პროცენტულად რუსეთის ბაზარს, მიუხედავად იმისა, რომ წელს იყო ბუმი, ივნისში მოხდა ამ ბაზრების გახსნა, რაც ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩემი აზრით, მაგრამ არა სასიცოცხლო მნიშვნელობით. ამდენად ემბარგო შესაძლებელია, მაგრამ ვერ გამოიწვევს ჩვენს დაზიანებას. საერთოდ არ საუბრობ ამ გეზიდან გადახვევაზე. მე და მართლა ძალიან კაფიო და ნაკლად იცოდეთ, რომ საქართველოს ვერაფერი ვერასდროს ვერ გადაახვევინებს ამ გზიდან. ეს არის ჩვენი ხალხის ნება, ჩვენი მთავრობის ნება და ჩვენ ამას მივიყვანთ ბოლომდე. გარდა ამისა, შესაძლებელია ასევე, რომ მოხდეს სხვა რეგიონებში ვითარების დაძაბვის მცდელობა, თუმცა რეგიონის სხვა სახელმწიფო, ჩვენი ქვეყნის სხვა რეგიონებში, მაგრამ რეგიონის სხვა სახელმწიფოებთან ჩვენ გვაქვს ძალიან კარგი კეთილმეზობლური ურთიერთობები და მხარად ვართ იმაში, რომ არ მოხდეს რაიმე ეთნიკურ ნიადაგზე დაძაბულობების შექმნა. გამარჯობათ, შარლოს უნივერსიტეტი მოგვიჭირა. Процесс უნდა ვუკარეთ, განსხვავებით ევროკავშირში, ჩვენ გვაქვს საკმაოდ მსგავსი ემხოთთან, სოციალისტური სახელმწიფოები არიან. გაზრდების შემდეგ უცე გარკვეულწილად მათ ამ მოქალაქეების მაგალითად მათ შეზღუდული ქონათ გადაადგილება ევროპაში, ან ევროპელებს ის ქონათ, რომ ჩამოვიდნენ და ემიგრანტების დიდი ნაკადი, რომელსაც ევროპის მიაწყალებდნენ ევროპულ საწარმოებს ევროპულ ქვეყნებს და ეს შეუქმნათ მათ დამატებით პრობლემებს. რამდენად რეალურია ეს საფრთხე ჩვენ შემთხვევაში და კიდე ერთი კითხვაობს, უკან ახსენეთ იმპლემენტაცია ევროპული ასეულობისა რეფორმების. რეალურად ამისათვის შევიმუშავეთ ევროკავშირში ინტეგრაციის კომუნიკაციის სტრატეგია. 2014-2017 წლების განმავლობაში ჩვენ არასამთავრობო სექტორთან და ბიზნეს საზოგადოებასთან ერთად ვაპირებთ, რომ მაქსიმალურად მივიტანოთ ყველა ჩვენ მოქალაქემ შეძლებს და გვარად მეტ მოქალაქემდე, თუ რას ნიშნავს
Eurocaușirii integrația asociirii șetahmăbis implementația, da, am șetahmăbit datoare ținebuli, oalde bule bebis, zedmițelnit, zustat, ganhoțiere. Reformele martra, zalianștului, ikneba, imitom rom, moucevs, magalitat biznesmenevs, omosavs, absurdului Eurocaușirii spazar de sacutare producții, soprit neobneobi producții, stagana, მოუწევს დამატებითი ინვესტიციების განხორციელება. საწარმოები, რომელიც უკვე არსებობს, ფუნქციონირებს და გააქვს გარკვეულწილად და პროდუქცია ქვეყნის ფარგლებს გარეთ, იმისათვის, რომ ევროკავშირის ბაზარზე დამკვიდრდეს, მას მოუწევს გადაიარაღება, დამატებითი მოდერნიზაცია, რათა ეს პროდუქცია სამაგონიშნე გამზადებულია საქართველოში მოხდეს ევროკავშირის შიდა ბაზარზე. Ბულგარეთთან და რუმინეთთან მიმართებაში მინდა გითხრათ აბსოლუტურად სწორად აღნიშნეთ, რომ შეშფოთება არის ეხლაც ევროკავშირის წევრ ქვეყნებში, ცალკეულ ქვეყნებში, უფრო ძალიან მომავალ გამოდის ამ მიგრაციული პოლიტიკის მიმართულებით კონკრეტულად დიდ ბრიტანეთს აქვს ძალიან სერიოზული პრინციპული პოზიცია. რიგი ქვეყნების ეწინააღმდეგებიან ბულგარეთისთვის და რუმინეთისთვის, ესე ვთქვათ, დამატებითი არსებული შეზღუდვების მოხსნას, ვინაიდან იქ არის თვითონ ქვეყნის შიგნით სერიოზული პრობლემები კონკრეტული მიმართულებებით, ეს კორუფციასთან, კრიმინალთან, ბრძოლის კუთხით, სერიოზული სირთულეები და მიგრაციის პოლიტიკას და განხორციელებას ასევე ჭირდება სერიოზული საკითხების მოწესრიგება, რომელიც ეხება პირადი ინფორმაციის უსაფრთხოების უზრუნველყოფას და ასეთი შესაბამისი ბაზების შექმნა და თანამშრომლობის მთელი რიგი მიმართულება. ეს არის ნაწილი ვიზის ლიბერალიზაციის სამოქმედო გეგმის, რომელიც ჩვენ უნდა განახორციელოთ, უსწრაფესად უნდა დავასრულოთ პირველი ფაზა, მორფაზიანი დოკუმენტის და შეჯიბრის და გვარად სწრაფად მივახციოთ დადებით გადაწყვეტილებას. მე მინდა გითხრათ, რომ ბოლო დროინდელი მოვლენების განვითარების შემდეგ საკმაოდ სასიამოვნოდ გასაკვირად გააქტიურდა ევროპელი ლიდერები, რათა საქართველოს დაჩქარებული წესი მოხდეს, ანუ დაჩქარდეს თვითონ პროცესი პირველი კანონმდებლობის ჰარმონიზაციის და მეორე იმპლემენტაციის, რათა დასკვნა დაიდოს საბოლოოდ და გადაწყვეტილება იქნას მიღებული. სავარაუდოდ შემდგომი ორი წელიწადი, 14-15 იქნება ამ თვალსაზრისით გადამწყვეტი. ამ მნიშვნელოვანი. რაც შეეხება თქვენ სტუდენტებს, არის მთელი რიგი პროგრამების, რომელიც უკვე იძლევა რეალურად შეღავათის შესაძლებლობას და გადაწყვეტილება ვიზებთან დაკავშირებით, არის ბიზნეს წრეებისთვის, მოქალაქე საზოგადოების წარმომადგენლებისთვის და სახელმწიფო მოხელეებისთვის. დიპლომატიური და სამსახურებრივი პასპორტების მფლობელებისთვის. ამ კუთხით ერთ რამეს გეტყვით გულწრფელად ევროპელ დიპლომატებთან საუბრის დროს, არ დავასახელებ რომელ ქვეყნიდან კონკრეტულად, მათ აქვთ გაცილებით უფრო მეტი მზაობა იმისათვის, რომ საქართველოდან ჩადიოდეს მოქალაქეები უვიზოდ, იმიტომ რომ არ აქვთ გაუცხოება საქართველოს მოქალაქეების მიმართ. კი, ჩვენც არ ვართ ფრთიანი ანგელოზები, ნამდვილად ჩვენი დიპლომატიური პრაქტიკის დროსაც ხილავს ევრი, რომელიც გულისთვისაც მერე ჩვენ ესე ვთქვა გვეწოდებული ქვეყნისთვის, მაგრამ ეს არ არის მხოლოდ საქართველოს შემთხვევაში. საქართველოს მოსახლეობას და მოქალაქეებს შეუძლიათ წარმოაჩინონ თავის ქვეყანა. საფრანგეთმა მოაწერა სხვადასხვაშორის ორმხრივ ხელშეკრულებას ცირკულარული მიგრაციის შესახებ, რომელიც შესაძლებლობას იძლევა ჩვენი მოქალაქეებისთვის ლეგალურად სამუშაოს მიღებას და დასაქმების, ესე ვთქვათ, უზრუნველყოფას. და ძალიან მნიშვნელოვანია, მე ვთქვი, უბრალოდ აქ არის თემერიგი რეგულაციების,
რომელიც საბოლოო ჯამში მარაზმა შეიძლება მოვლადინოს. Да, вообще такое вообще. Салют. Арцем შეიძლება დავსვამ. Ано, შავი ზღვის უნივერსიტეტის პროფესორი ბელაუსერიც. А, ისე რეგულაციის თემას დავმიზა დაუბრუნდე და ეს რეგულაციას უშუალო. რამდენი და თქვენი აზრი ქართული ბიზნესმენი გასაგებია განია გადაიარაღება აცხადებ თქვენ მოაცხადეთ რამდენი და ეს ქართული გლეხი ამისთვის მზად. Გამომდინარე იქიდან რომ აი მაგალითად თუ ვაკეთებთ ერთ-ერთი რეგულაცია ევრო კავშირის ერთ-ერთი რეგულაცია არის ასეთი რომ აი ბანანი იწება ჯაზა პროდუქტა თუ ის არის 60 გრადუსით მოღუნული. თქვენი აზრით არის თორა ქართული გლეხი ასეთი დეტალური ცვლილებებისთვის და რამდენი არის მზად ის რომ გაუწიოს მისმა პროდუქტმა კონკურენცია ევროპულს და ხوار გამოიწოს მის დაკინდებას ევროპულ ბაზარზე. არ არის მზად. არდივე პასუხია რეაქცია წარმომედგენია მოთხოვნაზე რომ ბანანი უნდა მოგრიხონ 60 გრადუსით როგორი იქნება ქართული გლეხის ხრიდან, მაგრამ მინდა გითხრათ რომ სწორედ ამაზე საუბრობდი მე თომან არუშენი ყურადებით კომუნიკაციის სტრატეგიას სწორად მისკენ არის მიმართული რომ ქართულ გლეხს არამხოლოდ ბიზნესმენს არამედ თვითონ ჩვენ მოქალაქეს გაიჩნიან თან ვის რა პოტენციალი აქვს რეალურად, ანუ არის ასევე შიდა ბაზრისთვის განკუთვნილი პროდუქცია, რომელიც სრულებითაც არ ითხოვს 60 გრადუსით ბანანის მოგრეხვას, ეს არის რეალურად ადგილობრივი მომხმარების პროდუქცია, ხოლო მას, ვისაც აქვს პრეტენზია, რომ ექსპორტზე გაიტანოს, შესაბამისად იმ სტანდარტების გათვალისწინება მოუწევს. ამიტომაც სახელმწიფო ევროკავშირთან ერთად სხვადასხვაგვარად ძალიან აქტიურად არის ჩართული ევროკავშირის დელეგაცია და ბრიუსელში დიდი ინტერესია. ყველაფერს გააკეთებს პირველი იმისათვის, რომ ეს რეგულაციები განმარტოს, ყველაფერს გააკეთებს იმისათვის და უცბლად უნდა უთხრათ, რომ ხარჯები გაიზრდება ამ თვალსაზრისით და კარგო უწილად უნებრივია შესაძლებლობა არის რეალურია ეს რომ რეალურად გარკვეულ პროდუქტებზე ასევიც გაიზრდება და მოიწოს ეს, მაგრამ ჩვენ გავაკეთეთ არჩევანი, მე მგონი ყველამ ერთად. ალბათ დარწმუნებული ვარ, რომ 100%-მა ამ დარბაზში გავაკეთეთ უკეთესი ცხოვრების, ჯანსაღი პროდუქტის, ჯანსაღი გარემოსა და უსაფრთხო მომავლის სასარგებლოდ ამდენად რეალურად შეიძლება ეს იყოს ტკივნეული, მაგრამ უნდა წავიდეთ წინ. თუ გვინდა რომ საერთაშორისო თანამეგობრობის ნაწილი ვიყოთ. ძალიან მოგესალმებით, მარიამ ჯანკიელი, სამსკალი ინჟინერის მეორე კურსის სტუდენტი. ახლა შემიძლია პარაში მოგამრავებს. რა თქმა უნდა, ყოველს ახალდო კარგად მოსწრებს, რომ პოლიტიკაში გადაწყვეტილებებს უბრალოდ არავინ აღიარებს არსებულ სამს მიზეზები და მიზნები. რაც შეეხება ამ კონკრეტულ სიტუაციას, საქართველოს ევროკავშირში ინტეგრაცია. ალბათ ისიც გვესმის, რომ ორი წელიწადი მაინც უნდა იყოს მინიმუმი. და ბევრს ხოლმე ძალიან იმაზე და საზოგადოების თაცელს მაინც გააზრებული აქვს. და პრივილეგიებს იღებს საქართველო ამ კონკრეტული პოზიციით. მაგრამ ასე უხაშადოდ რა შეიძლება იყოს სარგებელი ევროპული სამყაროსთვის ისეთი ქვეყნისაგან, როგორც არის საქართველო. ანუ რატო რა არის სარგებელი იმის, რომ ჩვენ ინტეგრირდეთ ევროპულ სამყაროში? და თქმა უნდა, ეს ორი შეკითხვა და აქვს ამას თავისი ახსნაც. უნებრივია საქართველოსადმი ინტერესი არის მზარდი იმდენად, რამდენადაც ჩვენ ვახცევთ პირველ რიგში წარმატებას დემოკრატიული განვითარების კუთხით. ჩვენი ბაზარი არ არის ისეთი დიდი, როგორიც არის მაგალითად უკრაინის ბაზარი, მაგრამ სამაგიეროდ ჩვენი გეოსტრატეგიული მდებარეობაც არის არანაკლები მნიშვნელობის ვიდრე უკრაინის. შესაბამისად, დემოკრატიის გავრცელება ისეთ რეგიონში, როგორც არის შავი ზღვა, კასპიის ზღვის აუზი, დემოკრატიის გავრცელება კავკასიის რეგიონში ძალიან მნიშვნელოვანია ევროკავშირისთვის და დემოკრატიული ფასეულობების გავრცელება და დამკვიდრება. გარდა ამისა, რა თქმა უნდა, ენერგომატარებლებით მდიდარ რეგიონში სატრანზიტო ფუნქციის ქონე ქვეყნის, ერთ-ერთი ფუნქციის ქონე ქვეყნის
Eurocaușeșii integrile ba, dar șemdum ce e tobri o energeticului usaptoi cu suzum nu opa, alistarea mișină lua. Sakartvelom moațelă Helil Brusselși, Čarča Šetanhnobas, Eurocaușeșii tamirta, Eurocaușeșii sănzuane lobit, Samșidovo, da, crizise cu smartuis operație și Čartuis taubas. Sakartvelom inquidreps, Tavisadil, Sogut, Saimedu, Partumiori, Rogut, Natostuis, Ise, Eurocaușeșii. Și să vă amintesc, am asaps, Tavisi, Taniș, nu ne bat, ce nu au, ce nu roli, regiun și ce nu funcția, am zis, Britul Roaz, tu ise, Umnișnalo, tu au etoalicine, ce au hrădat Lucas, tu au etoalicine, ce nu s-a. Și de gheștem, mi-e înțeles, analogiul lui Mizestagamo, analogiul lui Mizestagamo, ales o redistrom, ce nu știi lui Mizobel, este canistis, Sakartvelos, ca nu hrăvat, slas, Eurocaușeșii și NATO-s mimartulebit, imi dobrom, este sakmia NATO-s mimartulebit, from condis saptche, imi saro Sakartvelos, შეიძლება განთავსდეს ipotecat. NATO-s tehnica, ძალები და ასე შემდეგ, მაგრამ მეორე საქმეა, რომ მის უახლოეს სამეზობლოში, როგორც ისინი ამას განიხილავენ, და ამ რეგიონში დემოკრატიის წარმატება და ქვეყნის შედგომა დამოუკიდებლად რუსეთისგან, როგორც დემოკრატიული და წარმატებული სახელმწიფოს, წირი ბუნებრივი რესურსების გათვალისწინებით, ეს მისთვის ძალიან დამაზიანებელია ნამდვილად, იმიტომ რომ შემდგომში შეიძლება analogiurile, dar măsurile partenerilor este o altă urmă de nebis. Visi mocalatie, visi sistematic s-a zăgat de obi, visi dar cum de nemașilor. Și s-a zăgat de obi, visi ne-a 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 zăgat de obi, Robur Picrop, am luat procesul la Dacia, care este eurointegrație, procesul da, momoval și am șeit, da, vaki de ucru Dacia, care este eurobacia. Adot, pirul Rixi, unde a unișnul, albit am dat lovi zgare și rom, s-a cartelos, ulis mopciun, hodas, ce e tagans, რომ საქართველოს გასული ორი წლის განმავლობაში 2012-ში და 2013-ში შემდგარმა წარმატებულმა, თავისუფალმა და დემოკრატიულმა არჩევნებმა მნიშვნელოვნად განაპირობა ის, რომ მიყოლებით ორი არჩევნების მშვიდობიანად წარმატებით და თავისუფლად ჩატარებამ განაპირობა მნიშვნელოვნად ინტერესის და ევროკავშირის teori cu care ne vizcuida. Carda amisa, iuhe de la circule emisa romelis, trebuie să scrie arsevops, magram, mainz. Ce e și eu de rit politicul, e țale, e se ca tana arsevoba, e fiți mizgan maluba și eu de rit, nici nu l-am negat, că te vei vedea, ce de ghe vis mi-e ceva, s-a gare o politicul prioritate de etiană, vis pasă în sic, s-a ca o instituție, țurile vei și ერთულოვნების თვალსაზრისით, ისიც ძალიან მნიშვნელოვან ფაქტორად შეიძლება მოიაზროთ. ამავე დროს საქართველოს ხელისუფლების ერთგულება რეფორმების განხორციელებისადმის შეიძლება იყოს რაღაცა ცვლილებები მნიშვნელოვანი თუ უმნიშვნელო, მაგრამ რეფორმები ყველა ძირითად მიმართულებით ხორციელდება და გაგრძელდება აუცილებლად. NATO-ში, იცით თქვენ, რომ არსებობს ესეთი მექანიზმი, NATO საქართველოს ურთიერთობებში ყოველწლიური ეროვნული პროგრამა. მეხუთე ციკლი დავასრულებ წელს. ეს მეხუთე ციკლი იყო ყველაზე წარმატებული ამ ხუთიდან. და მინდა გითხრათ, რომ ძალიან ამაღლებდით ჩემი თანამშრომლები, ზუსტად ის შემადგენლობა, რომელიც მუშაობდა გასული წლების განმავლობაშიც, ასეთივე თავდადებით და წარმატებით აღწევს თავის წინაშე განამცავს. უნებრივია რუსეთის მხრიდან ზეწოლის გაძლიერებამ, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი როლი ითამაშა, ვინაიდან მიყოლებით ჯერ სომხეთის მიერ გაკეთებული არჩევანი, ვალდებული ვარო ეს ესე
ti formulirebit chemoqtavazat rom es ipo sompretis archevani ekhvat ukrainis khridan khelmozeris gardadeba da rusetis khridan gaketebuli pirdapiri ghia da uparav ganzkhadebebi imis taobaze ro ukraina sheileba gaiqrichos Moldova შეიძლება გაიყინოს, Moldova ზის იმ მატარებელში, რომელსაც შეიძლება მოწყდეს Днестрис пиретის ვაგონი, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. Სომხეთში ვიზიტის წინ აზერბაიჯანთან 4 მილიარდიანი არმსტილის გაფორმება და სომხეთისთვის სამთრის პერიოდში ჰიდროელექტროსადგურების რემონტზე დაყენების გადაწყვეტილება, ეს ყველაფერი არის რეალურად გასული 1000 წლების მეთოდები, რომელთაც კვალიფიკურად სარგებლობს ჩვენი ჩრდილოელი მეზობელი. შესაბამისად, ევროკავშირსაც აქვს თავისი პრინციპები, აქვს თავისი იმიჯის და თავისი პრინციპების ეგულების სადმე ვალდებულება, ასე ვთქვა, თავის მოქალაქეების წინაშე, მიუხედავად იმისა, რომ უსწორად უნდა ვთქვა, რომ ევროპაში დღეს გაფართოების თემა ნამდვილად არ არის პოპულარული. შეიძლება ითქვას, ერთ-ერთ ყველაზე არაპოპულარული ცვინაიდან არის ეკონომიკური, ფინანსური კრიზისი და ახალი ტალღები გაფართოების ნამდვილად არ ხიბლავს რიგით ევროკავშირს. ამიტომაც მათ მოუწიათ ამ მძიმე გადაწყვეტილების მიღება ინტეგრაციის სასარგებლოდ. ეს არ პირდაპირ გაგებით გაფართოება, მაგრამ ინტეგრაციის სასარგებლოდ, რაც გამოიხატება ვიზო მიმოსვლის თაობაზე მოლდოვასთან გადაწყვეტილების მიღებაში, რაც გამოიხატება ჩვენთან ამ გადაწყვეტილების დაჩქარებაში და რაც რა თქმა უნდა ასოცირების შეთანხმების პარაფირებასა და ხელმოწერის დაჩქარებაშიც გამოიხატება აუცილებლად. ავეჯანოროშვილი, თესევოს დოქტორანტი. მოგესალმებით. მინდა თავიდან ვთქვა, რომ 1937 წელს ჩემ დიდი ბაბუა დახვრეტილია სტალინის რეჟიმის მიერ. ყველგან ვიცით, როგორი ასომები მიმდინარეობდა საბჭოთა პერიოდში, მითხრეს ღირსეული განათლებული ქვრივების წინააღმდეგ. ეხ ისეთი შესავალი გავაკეთე, რომ არავის ეკონოსო მეორე ეკლესიის მთელი რო ჩემ კითხვა შემდეგშია. დღეს ვიცით, რომ ალბათ აღნიშნული საზოგადოების ალბათ 100% ევროკავშირიდან გადის მომხრია, მაგრამ ყველა ვიცით, რომ არსებობენ სასულიერო პირები, რომლებიც ეწევიან პირდაპირ ანტიევროპულ პროპაგანდას და ეს ალბათ გარკვეულწილად მოხდენებს მრევლზე. ვინც არის ეკლესიის უშუალო წარმომადგენელს, ვინც ესწრება წირულს და ასე შემდეგ. იქნებ კითხვა ჩემი ალბათ ის არის შემდეგში, რომ იქნებ ჯობსო სახელმწიფომ გაატაროს რაიმე სპეციალური ღონისძიებები, რომ დაარწმუნოს საზოგადოება, რომ ევროპა არ არის სატანის ტახტი და რაც გარყოფილების ფუნდი. ანუ იქნებ რაიმენად ეს ღონისძიებები საჭირო სახელმწიფოს მხრიდან უშუალოდ. მინდა გითხრათ, რომ პოლიტიკურ სპექტრშიც არის ესეთი, მინდა გითხრათ, რომ ხელმოცარული პოლიტიკოსების რიცხვი, რომელიც კიდევ უფრო მეტ სიბნელეში ხატავს ევროკავშირში ინტეგრაციას და ნატოშიც ინტეგრაციას, მაგრამ დემოკრატიის გამოჩნდა სწორედ ის არის, რომ ყველას კონდეს გამოხატვის შესაძლებლობა. ჩვენ რეალურად ჩვენი ქმედებებით უნდა დავარწმუნოთ ჩვენი მოქალაქეები. მე აიქი რაც შემიძლია თამამად გითხრათ, არა მარტო აღჯდომების, მსხლომების, არამედ ბოლო კვლევების მიხედვით 80%-მდე არის და ეს წლებია უკვე ესეთი მხარდაჭერა არის. ეს არათუ მცირდება, არამედ პირიქით მცირედით, მაგრამ მაინც იზრდება. ამას წინაზე ჰქონდა პრემიერ-მინისტრ ყარიბაშვილს შეხვედრა ევროკავშირის ელჩებთან და ალბათ ერთი ან ორი ქვეყანა თუ იქნება თვითონ ევროკავშირის შიგნით, სადაც ასეთი მაღალია ევროკავშირში ყოფნის მხარდაჭერის პოზიცია. შესაბამისად, ზუსტი ფორმულირება და მე ძალიან მოხარული ვარ, რომ ეს ფორმულირება
formulează este justa de un capiota, ce am ocazie de vorbit, arian sau că ulin unde o săpure bine, romle bine, să am tibis, propaganda se cerian, breutan, mi-ar fi romlai mica să putre boli cum zome bine, control zome bine, mi-e revar, să ce romă greu, ce nu da va câte tis, realurat asta se va câte, povol realurat. Ați nișnăs în maslom, ჩვენს მოქალაქეებამდე და ამდე, dar ძალიან დიდი იმედი მაქვს. Ყველაზე მეტად, რა თქმა უნდა, ახალგაზრდა და საშუალო ასაკის ჩვენი ქვეყნის მოქალაქეების, რომელმაც იციან, ესე ვთქვათ, იმ ევროკავშირის უპირატესობების, კეთილდღეობების ავანჩავანი და რეალურად ეს არის წარმოადგენს ძირითად პირს ჩვენი ქვეყნის. Თუნდაც არჩევნები რომ ავიღოთ, 84% რო დავაჯამოთ, ხო? 84%-ო მხარი დაუჭირა იმ ორ კანდიდატს, რომელიც გამოკვეთილად რო ევროპული და ევროატლანტიკური კურსის მხარდამჭერია. რაც ძალიან კარგი მაჩვენებელია. Უცბელად გეტყვით ასევე რომ 10% რომელიც მესამე კანდიდატმა მიიღო, იმ 10%-ის ალბათ 80%-ს არაფერი ესაქმება. Საერთოდ საგარეო პოლიტიკურ პრიორიტეტებთან და ეს იყო მხარდაჭერა იმისა, რომ მოხდეს იმ ცდალი დაპირებების, რომ დაუყოვნებლივ აღსრულდეს სამართლიანობის აღდგენა, რომ დაუყოვნებლივ მოხდება საოკუპაციო ხაზების მოხსნა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. Overnight ესეთი რაღაცები რომ არ ხდება, საზოგადოებამაც კარგად იცის. შესაბამისად, ასევე მინდა გითხრათ, რომ არის გარკვეული შეშფოთებებიც იმასთან დაკავშირებით, რომ შეიძლება ქვეყნის შიგნიდან მოხდეს დესტაბილიზაციის გამოწვევა. Მე ვერ ხედავ ამ საშიშროებას, იმიტომ რომ საზოგადოებამ ძალიან კარგად და მკაფიოდ აჩვენა საკუთარი პოლიტიკური მოციქულობა და სიბრძნე, როდესაც არჩევანი გააკეთა ევროპული და ევროატლანტიკური ინტეგრაციის ერთგულებისადმი. Ნენად, ის სტრატეგია შეიძლება უფრო მეტ განმარტებას აჩივებს რეალურად, მაგრამ ყველა სპექტრს მოიცავს. Ამ კომუნიკაციის სტრატეგიაში და მაქსიმალური ჩართულობაც იქნება სამოქალაქო საზოგადოებისაც, ბიზნეს სექტორისაც, არა მხოლოდ თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმების განმარტებისთვის, არამედ ზოგადად. Zogadar, tu raz წარმოადგენს. Ert kulevashi iqo svatashoris, rom gamokitkhulta 11%-s ghmardis tsams, rom ukve var Eurokavshiris tsevrebi. Eset aris samtsnomadobis amaghleba seriozuli energiis, drois da resursis dakhachvet chirdeba. Amisatvis imushaps sainformatsio tsentris, romelis aris chvens khel. Საინფორმაციო ცენტრი ევროკავშირსა და ნატოში ინტეგრაციის შესახებ, ამაზე იქნება მობილიზებული ზოგადად მთავრობაც და მიმართულებით გაგრძელდება მუშაობაც. Რათა ფასეულობებიც სწორად მივიტანოთ, ძალიან დიდ ნაწილს კარგად ესმის ჩვენი მოსახლეობისაც მაძლევს. Მე უფრო მეტ შემთხვევაში რომ ეს არ არის რაღაცა გეიროპა, როგორც ვძახი. 20% ჯერ კიდევ ჯერ რომ მითხავთ. Ძალიან. გამარჯობა, ბუკა ხიმშიაშვილი, თავისუფალი უნივერსიტეტის სტუდენტი. Რა მაინტერესებს, რატომ არის საქართველოს ხელისუფლება რუსეთთან ესეთ დიალოგის ფორმა, ანუ აბაშიძე კარასინის შეხვედრები და ხომ არ ჯობდა რომ ჩვენ ევროპელ მოკავშირეებთან ერთად დალაპარაკებოდით მათ და არა ისე პირდაპირ ერთიერთ. Არა მხოლოდ ევროპელ, არამედ ამერიკელ მოკავშირეებთან ერთადაც ველაპარაკებით ჟენევაში. 25 რაუნდი ჩატარდა უკვე ჟენევაში, მას მერე რაც შედგა, შეიქმნა ჟენევის ფორმატი, რომელიც რჩება ნომერ პირველ ფორმატად. ეს არის უმნიშვნელოვანესი, რათა რუსეთთან კონფლიქტის საკითხებზე ჩართულობა იყოს უმაღლესი საერთაშორისო თანამეგობრობის. ევროკავშირის სპეციალური წარმომადგენელი, ამერიკის შეერთებული შტატების სპეციალური წარმომადგენელი ამ მოლაპარაკებებში, ისევე როგორც სხვა
სხვა საერთაშორისო ორგანიზაციები ჩართულები არიან. საკმაოდ ძიმედ მიდის, რუსეთის მხრიდან არის მცდელობა ამ ფორმატის მეხმარამ სიტყვას მოკლის, მაგრამ არ უნდა რომ ეს მისი ხელით გაკეთდეს და უხეშად გაკეთდეს და დამერწმუნებით ალბათ რომ საკმაოდ ბატონი მამუკაც მონაწილეობდა, ერთ-ერთი აქტიური მონაწილე იყო მოლაპარაკების პროცესში და საკმაოდ დახელოვნებული დიპლომატები ყავთ რუსეთის ფედერაციაში, ამიტომ მათ იციან რა ტაქტიკით და სტრატეგიით იმუშავ. რუსეთთან ორმხრივი ურთიერთობის ფორმატი შეიქმნა იმ საკითხების გადასაწყვეტად, რომელიც გადაწყვეტად შესაძლებელი იქნებოდა პოლიტიკური ნების არსებობის შემთხვევაში სწრაფად. ზურა ბაბაშიძეს და გრიგორი კარასინს შორის პირველივე შეხვედრაზე დაფიქსირდა, რომ ეს ფორმატი არ ემსახურება წითელ ხაზებს, ესე ვთქვათ, არ შეეხება არასდროს მოლაპარაკების დროს წითელ ხაზებს, რომელიც არის ჩვენი მხრივ მათთვის ძალიან კარგად ცნობილი, ეს არის საგარეო პოლიტიკური პრიორიტეტებიც, რა თქმა უნდა, მაგრამ პირველ რიგში საქართველოს ტერიტორიული მთლიანობა, დეოკუპაცია ჩვენი ქვეყნის და 2008 წლის ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმების შესრულება. ამიტომაც მათ დაიწყეს ძიება და შეჯერება იმ პოზიციებზე, რომელიც სწრაფად მიიყვანდა გადაწყვეტილებამდე. ესეთი გამოდგა დარგები და სფეროები, როგორიც არის სოფლის მეურნეობა, სოფლის მეურნეობის პროდუქციის დაბრუნება, კულტურული და ჰუმანიტარული კავშირები, ეკონომიკური სხვა კავშირების, სხვა ტიპის ურთიერთობების მოძიება, სატრანსპორტო კომუნიკაციების შესაძლებლობებზე განხილვა და მსჯელობა, რაც უშუალოდ გაუ შესამჩნევ სარგებლოს მოუტანდა ჩვენს მოქალაქეებს. ამერწმუნებით, რომ 146 მილიონიანი ბაზრის ათვისებას წადია ჩვენს ევროპელ, ამერიკელ, ჩინელ, თუ იაპონელ პარტნიორებს და მეგობრებს. ამიტომაც მე ვთქვი, რომ ძალიან კარგი და სწორი გადაწყვეტილება იყო. პერსპექტივა რა აქვს სამომავლოდ, ამაზე უნდა გაიმართოს ჯელობა ამ ფორმატისთვის, იმიტომ რომ დასახული ბიზნესები ამ ერთი წლის განმავლობაში მიღწეული იქნა. ახალი თემები რა შეიძლება იყოს ისეთი, რომელიც ისევ არ შეეხება წითელ ხაზებს, ამაზე მიმდინარეობს მსჯელობა, მათაც უნდა ჩამოაყალიბონ თავისი პოზიცია, მაგრამ ჩვენთვის ძალიან ცალსახა. არც ერთი გატიტული ფოთლი ღვინო, ტონა, სოფლის მეურნეობის პროდუქცია, თუ გაზდილი ტურისტების რაოდენობა რუსეთიდან არ უდრის ჩვენ ქვეყანას ერთ კვადრატულ სანტიმეტრ მიწად გარწმუნებ თამას, რომ ეს ძალიან კარგად და ნათლად იციან ჩვენმა ჩრდილოელმა მეზობლებმა. შესაბამისად, ალბათ, რაღაცა ყველაფერსა თავის დასასრული და ესეც რაღაც ლოგიკურ დასასრულამდე მივა. აი რა პერსპექტივა ენის ჟენევის ფორმატს, ამ თვალსაზრისით ძალიან ინტენსიური მსჯელობა მიდის ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებთან. იმიტომ რომ უდმივად იმის ცდილობა, დაუღალავი ცდილობა სხვათაშორის რუსეთის მხრიდან, რომ აფხაზეთი და ოსეთი ერთ დღეს იყოს წარმოდგენილი როგორც სრულფასოვანი პარტნიორი ამ ფორმატში. რუსეთი აფხაზების და ოსების მეშვეობით გადაჭარბების გარეშე გეუბნებით ჰგავს სპექტაკლებს დარბაზიდან, გავარდნები სტომათა დარბაზში უკაცრავად, შემოვარდნები აფხაზების და ოსების, დასწრება უარის თქმა სარეაბილიტაციო პროექტებზე და ტემპერატურის აწევა, დაძაბვა, მერე რუსეთის მხრიდან ჩარევა, ვითარების დაშოშმინება, ნორმალიზება და ასე შემდეგ. მინდა გითხრათ, რომ ანალოგიური კრეატიულობით და ესე ვთქვათ, კრეატიულობით არ გამოირჩევა ცალკეული, ყველას აგულისხმობ და არ დავკონკრეტები რომელი, მაგრამ ცალკეული ჩვენი პარტნიორებიც და მათი წარმომადგენლები. შესაბამისად არის ისეთი ვითარება, როდესაც აი ამ ფორმატშიც კი საქართველოს უწევს ვიზავი რუსეთი რეალურად მართლაც ერთიერთზე თავის პოზიციების დაცვა.
ჯერჯერობით მის დასაამაყოთ უნდა თქვა და ქართული დელეგაციის თანაშემწე ხელმძღვანელის ბატონი დავით ზალტალიანის, რომელიც არის საგარეო საქმეთა მინისტრის პირველი მოადგილე, სასახელოდ უნდა ითქვას, რომ აი ამ ფორმატის შენარჩუნებაშიც მათი წვლილი ძალიან დიდია და მნიშვნელოვანი. საქართველოს გადაწყვეტილებაზე ვერანაირად ვერ მოქმედებს, იმიტომ რომ საქართველოს მთავრობის პოზიცია ურხევია საქართველოს ევროკავშირსა და ნატოში გაწევრიანებაზე. რეგიონში ვითარების ისე ვთქვათ, გართულებაზე, რუსეთის მხრიდან ზეწოლის გაძლიერებაზე, რა თქმა უნდა, ეს აფთიანებული აქ წარმატებით რუსეთი აუცილებლად განაგრძობს წნეხის გაზდა საქართველოსეც და მოლდოვაზეც და შეესდება, რომ დაწყებული საქმე ბოლომდე მიიყვანოს. როგორც ბოლო დღეებიდან ხედავთ, ვილნიუსიდან დაწყებული თქვათა შორის, ევროპის რეაქცია არის საკმაოდ ხისტი და მკაცრი, როგორც იქნა გერმანიის კანცლერის კალბატონი მერკელის განცხადება იყო ძალიან პრინციპული ვილნიუსის სამიტზე, ისევე როგორც ევროპის სხვა ლიდერი, სხვა წევრი ქვეყნების ლიდერების. შემდგომ უკვე მათი მხრიდან გადაწყვეტილებების მიღებაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანი იყო. მე შემთხვევით არ უსვამ ხაზს ვიზის ლიბერალიზაციის გეგმის დაჩქარებაზე. იქ იყო მართლაც და არის ეხლაც ორჭოფობა მასთან დაკავშირებით, უნდათ თუ არა მათ უფრო ფართოდ ამ ვიზო მიმოსვლის თაობაზე გადაწყვეტილების მიღება, მაგრამ რეალურად ეს არის ის ინსტრუმენტები, რომელსაც ისინი ამოქმედებენ უსწრაფესად, თუ კი ეს წნეხი კიდე უფრო მეტად გაიზრდება და ამაზე გადაწყვეტილება მიღებულია. ჩვენთვის გარდა ამისა საფრთხე შეიძლება იყოს რეალურად, თუკი უბრალოდ მე არ ვარ დარწმუნებული, უფრო სწორედ სკეპტიკურად ვარ განწყობილი იმაზე, რომ რუსეთი უკრაინა მიიღებს გადაწყვეტილებას საბაჟო კავშირში გაწევრიანებას. მათი პოზიციებიც თავისუფლებას და დამოუკიდებლობას აქვს თავისი გემო და თავისი ხიბლი, რა თქმა უნდა, როგორც პროევროპელისთვის, ისე ოლიგარქისთვისაც, რომელიც რეალურად კარგად ათვითცნობიერებს, რომ ერთი ქვეყნის მართველის დომინირების ქვეშ მოხვედრა რეალურად შეიძლება საფრთხე შეუქმნას მათ პირად კეთილდღეობას. დღეს არა ხვალ, ხვალ არა ზეგ, აუცილებლად. და სამი სურვილი არავის არ აქვს, მათ გაცილებით უფრო ურჩევნიათ დროთა განმავლობაში ცივილურ თანამშრომლობის ფორმებზე გადავიდნენ, რომელიც არის დემოკრატიულ თავისუფალ სამყაროში ევროპაში. ამიტომ არ არის ისე მნიშვნელოვნად, რომ და აკვირდები თქვენს ბუნებრივია, უკრაინის ხელისუფლება სულ რაღაცა გამოსავლის გზებს ეძიებს, არ წყვიტავს კავშირებს იმ ურთულეს მომენტშიც კი, როდესაც მაიდანზე შეკრებილი იყო 100,000 ადამიანი, უცხოეთად აგრძელებს განცხადებას უკრაინის ხელისუფლება, რომ ევროინტეგრაციაზე კურსი უცვლელია. მათ უნდათ ბუნებრივია გარკვეული შეღავათების და გარკვეული მხარდაჭერის და კონკრეტული დახმარების მიღება ევროკავშირის მხრიდან. ამიტომ არც თუ ისე აპოკალიპტური არის სურათი, თუმცა ბუნებრივია საბაჟო კავშირში უკრაინის გაწევრიანების შემთხვევაში, რასაც მე მაინც არ უშვებ, მაგრამ მაინც ჰიპოთეტურად ყველაფერი შეიძლება უნდა დაუშვა ადამიანმა, საქართველოს როგორც უკვე თავისუფალი ვაჭრობის ზონის წევს, შესაძლოა შეექმნას სატარიფო პოლიტიკის მხრივ
სირთულეები საბაჟო კავშირის ჯერქვეყნებთან. ჯერჯერობით ჩვენ გვაქვს კარგი სავაჭრო ურთიერთობები ყაზახეთთან, საკმაოდ ნორმალური, პოზიტიური სალდოთი გვაქვს სავაჭრო ურთიერთობები ბელარუსთან და კარგი ურთიერთობები გვაქვს ასევე სომხეთთანაც. Მაგრამ როდესაც ეს სისტემები საბოლოო ჯამში დალაგდება და შეიქმნება საბაჟო კავშირის და თავისუფალი ვაჭრობის ზონის, მერე უკვე რეალურად შეიძლება გადახედვა მოხდეს სატარიფო პოლიტიკის და სავაჭრო პოლიტიკის ამ ქვეყნების მხრიდან. მაგრამ მე მაინც არ მგონია, უფრო მეტად ოპტიმისტი ვარ საერთოდ ბუნებით, არ მგონია, რომ უკრაინა ამ საბედისწერო გადაწყვეტილებას მიიღებს. Ne vin mai mult decât ce vorbiți-vis. Am două zic cu coala, sunt vreți. Însă, de îngomit, ce aș fi trebuit de să vreau să vă rog. Ne va duca mie. Așa. Nu mă întrebă. Ac am oreo de curistin, Tato Alexidis lecția svestră, văd de ce unde e la barake o mersiere bază. Ne umbralut minta, tu te ne ține la mersiere bază, nu midis ceni subiecturi a zriarul, la ați națelui, s-a zugatul să se gaule în alu, este mersiere bază, dar o anu, israți mohta adre, este o altă cimentiță, nu tu dați, este o omam de perioadă, este o tractate. Asta e tocmai namusim mult mai îndot rusteți. E să arăt stelul, nu vreau, e oficial unui sacartelus poziția are în stradie. Amito, e cam, e să te bat un Alexis Taro. Aia am imărtul lui Vita Țari, stradie în stradie, rog, mocmedeva. Mi-tune te strop, ce mai în scanat le visperus vehevi. Tu te o lecție, tu te o țiegnis, tu te o sahen zvanelus. Ჭირდება ძალიან საწუთი მოხდა. ჩვენ ხშირად, აი მე თვითონ ისტორიკოსი ვარ და ჩემი სტუდენტობის პერიოდშიც მითქვამს, რომ რა გახდა ამის რჯული არ იყოს დავწეროთ ერთხელ და სამუდამოდ სახელმძღვანელო, რომელიც გაგვარკვევს თუ რა ხდებოდა. ჩვენ მეზობლებთან მიმართებაში, ჩვენ ისტორიულ მემკვიდრეობასთან მიმართებაში. აი ჩემი კითხვა ამ მიმართულებით საგარეო საქმეთა სამინისტროს კონკრეტულად, ხო არ აქვს რაღაც ჩამოყალიბებული, რომ თეორია, პრაქტიკა ახალგაზრდებთან ერთად უფრო შეიმუშაოს, განავითაროს? ეხა ეგოისტურად პირდაპირ გეტყვით, როგორც საერთაშორისო ურთიერთობის მიმართულების დეკანს, მე მაქვს ოცნება, რომ ამ ახალგაზრდებს ჰქონდეთ უფრო მეტი შეხება პრაქტიკასთან. იგივე, თქვენ რომ ახსენებთ ამ პროგრამებს, ამ ცენტრის შექმნას, იქნებ ჩართულობა ამათი იგივე მეოთხე კურსელების იყოს მეტი და ხანდახან ისეთ რაღაცებს იყვნენ ხოლმე, რომ იქით ჩვენც უნდა ვისწავლოთ მათგან, არა ბატონო მამუკა? დიდი სიამოვნები, ჩვენ ყავს საინფორმაციო ცენტრთან ერთ-ერთი არსებობს მოხალისე სტუდენტების ძალიან საკმაოდ დიდი და ენერგიული ჯგუფი, რომელიც აქტიურობს მთელი რიგი კონკრეტული ღონისძიებების განხორციელების დროს და ასევე აქტიურობს სხვადასხვა უნივერსიტეტებში და სასწავლო საგანმანათლებლო დაწესებულებებში ღონისძიებების და ასეთი ტიპის შეხვედრების ორგანიზების კუთხით. გარდა ამისა, რა თქმა უნდა, საერთაშორისო საგარეო საქმეთა სამინისტროსაც ასევე აქვს სასწავლო, ეხლა იხსნება დამატებითად, ესე ვთქვა, სასწავლო ცენტრი, მომზადების ცენტრი დიპლომატებისთვის აქვს კონკრეტულად, არა მხოლოდ დიპლომატებისთვის, არამედ მგონია, რომ თავისუფალი მსმენელებისთვისაც. მეხსიერების წაშლას, რასაც ძანებთ, სულ არის მცდელობა იმისა, რომ რაღაცა დავიწყოთ, რაღაცა სხვანაირად დაანახონ, ცულალის მცდელობა სხვადასხვა ჭრილში რაღაცეების აუცილებლად შეხსენების, მე მთვლი, რომ ძალიან კარგი იქნება მართლა, თუ ერთხელ და სამუდამოდ რეალურად გვექნება ყველას ეს
სამაგიდო სახელმძღვანელოც იგნათ გვექნება თუ რა იყო გასულ საუკუნეებში, ვისთან ჰქონდა საქმე. ჩვენი ქვეყნის უახლესი ისტორიაც ზედმიწევნით კარგად აისახება და ქვეყანამ უნდა იცოდეს თავისი ქმირების სახეზე, როგორც ითქვიან ასე, რომ მიესალმები მხოლოდ და მხოლოდ ამ ინიციატივას. ახალ იუნივერსიტეტს დავიწყეთ, იუნივერსიტეტს დავამთავროთ მაშინ და ერთ-ერთი მთავარი კითხვა, რომელიც წინა დღეებში გაისმოდა, იყო იმის შესახებ, თუ რა ჩაიწერებოდა ამ დოკუმენტში, რა მოხდა ეს დოკუმენტი. ძალიან მნიშვნელოვანი ასპექტია, გვახსოვს ნატოზეც იგივე იყო წლების განმავლობაში, თუ რამდენად ასახავდა ევროკავშირი თავის დოკუმენტებში ჩვენს მისწრაფებას ოფიციალურად. რამდენად გვაღიარებდა ჯერ როგორც European country და მეორე რამდენად რა იქნებოდა ის იყო, რომლითაც მიესალმებოდა ჩვენს მისწრაფებებს. Note, welcome, ანუ სადა ვარ დღეს, კასერების კერძით სიძულვილ ქვეყნებში გაფართოების მიმართ, მაგრამ არიან ჩვენი თანამშრომლებიც და სასურველობოდ მომავალი წლების განმავლობაში ამ პოლიტიკურ ასპექტში. დღეს ჩვენ ვართ აღმოსავლეთ ევროპაში, ვართ აღმოსავლეთ ევროპის ევროპულ ქვეყანად, ამ სამართლებრივად სავალდებულ დოკუმენტში აღიარებული. ერთის მხრივ შეიძლება ბევრს გაუჩნდეს შეკითხვა, რომ რა გახდა, რა მოხდა ამისთან, განსაკუთრებული რომ აღმოსავლეთ ევროპის ქვეყანად გააღიარეს, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ არა ერთი რაუნდი და არა ერთი დღეთა ხამე და ვიზიტი და ძალები უმაღლეს დონეზე დაჭირდა იმისათვის, რომ საბოლოოდ 28 ქვეყანა შეთანხმებულიყო ამ კონკრეტულ დეფინიციაზე საქართველოსთვის, რომ ეს არის აღმოსავლეთ ევროპული ქვეყანა. უფრო მეცაც გეტყვით, ვერ მოახერხეთ, რომ ყოფილიყო სახელმწიფო და არა ქვეყანა, იმიტომ რომ სახელმწიფო კონკრეტულად გარკვეულწილად მოხმარებული, გამოყენებული არის, ესე იგი ლისაბონის შეთანხმების კონკრეტულ თავებში, რომელიც შესაძლოა მერე გამოყენებულ იქნას როგორც მოთხოვნა იმისათვის, რომ დავიწყოთ ევროკავშირის წევრობაზე მოლაპარაკებები. ვერ დავარწმუნეთ, რომ ჩვენ ჯერ არ დავიწყებთ ევროკავშირის წევრობაზე მოლაპარაკებებს, იმიტომ რომ იციან, როგორც კი ცოტას მივიღებთ მე მეორე დღეს, რომ მივიღოთ და სწორიც არის ბუნებრივი, რომ თხოვთ უფრო მეც, ამიტომაც მაინც გარკვეული სიფრთხილე იყო. Inspiration-ის აღიარება რეალურად იქ არის. ვერ გეტყვით, რომ განსაკუთრებული კიცე მხარდაჭერი გამოირჩევა, მაგრამ მაინც მნიშვნელოვანია, რომ ამ ევროპული მისწრაფებების მიმართ ან სერიოზული ვორნინგია საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობასთან დაკავშირებით. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ასახულია 2008 წლის შეთანხმების შესრულების ვალდებულება, საქართველოს დეოკუპაციის აუცილებლობა, არაღიარების პოლიტიკის გატარებისადმი ერთგულება და საქართველოს იმ ტერიტორიებში და საზღვრებში აღიარება, რომელიც გაეროს მიერ არის აღიარებული, ეს უდმივი ხაზგასმა, ეს არის თან სამართლებრივად სავალდებულო დოკუმენტი. მომავალში იქნება უფრო მეტი სამუშაო. მე მგონია, რომ თუ ყველაფერი გეგმა ზომიერად სწორად ჩაივლის, შემდგომი აღმოსავლეთ პარტნიორობის სამიტისთვის უკვე რეალისტური იყოს იმ ტერმინოლოგიით და იმ ვორდინგის გამოყენება, რომელიც პირდაპირ არის მიმული ევროკავშირის წევრობის განაცხადებით. დიდი მადლობა უთხრათ ბატონ მინისტრს.